ქართულეთნების გურჯანის საარჩევნო შტაბის უფროსი. Მე მაინტერესებს რამ გამოიწვია კაჭრეთის 37-ე საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის შეცვლა თქვენი პარტიიდან. არაფერი, უბრალოდ ეს არის ჩვენი შიდა პარტიული საქმიანობა. Როგორც ჩავთვალეთ საჭირო, ისე მოვიქეცით. Ვერ ასრულებდნენ თავიან დაგისრებულ მოვალეობას სათანადოდ და გამოთავისუფლდნენ. Vin verasrulebdenen mravlobitchi kidev svavin mets? Ki. Vin? Ორივე კომისიის თავმჯდომარე 35-ში და 37-ში. Ან თამარ ლეზაშვილიც გათავისუფლეთ? Ki. და ამ ადამიანების გათავისუფლება მოხდა მას შემდეგ, რაც ჟურნალისტებისთვის, მედიისთვის გახდა ხელმისაწვდომი ჩანაწერი, საიდანაც ნათელი გახდა, რომ საოცარ საარჩევნო კომისიის წევრი თქვენ კოალიციის შემავალი პარტიიდან თორნიკე წინწალაშვილი მათ ავალებს, რომ გაიყვანონ თქვენს მიერ წარდგენილი კანდიდატი იმ სოფელში და გაგასწიონ მისი აგიტაცია და გადაიღონ სიები და მიეწოდონ მას და მოქმედ გამგებლებს და ასე შემდეგ. Აი რატომ მოხდა ამის შემდეგ ამ ადამიანების გათავისუფლება? თქვენ ვერ ხედავთ, რომ ეს გათავისუფლება ამ პროცესს უკავშირდება? არა, არა, არა. ამ პროცესს არ უკავშირდება ნამდვილად. Რას ვერ ამამდეც ვაპირებდით ამის გაკეთებას? მაშინ რატომ არ შეცვალეთ მანამდე? Ну, я вообще уцолет, да. Ратом гайц тасет давалებებას, давалებები საუბნსაარჩევნო კომისიის. Არანაირი დავალება არ მაგაცაული. Მაგას დანარჩენზე გასაგები არის, მაგრამ ეგ არის დამახინჯებული ეგ ჩანაწერი და გაუგებარი არის ჩემთვის მაგ ჩანაწერის შინაარსზე. დანარჩენზე გავორკვევ სისტემატურად. ეგ გაუგებარი როგორ არის? სრული ჩანაწერი მაქვს მოსული. Სრული, მithumetet, თუ გაქვს. თქვენ ავალებთ, რომ უნდა სიების ფოტო გადაღება მოახდინონ კომისიის თავმჯდომარეებმა, რომელიც ემზართან ერთად უნდა გაიარო თქვენ ხართ საუცარჩენო კომისიის. აღნიშნული საკითხი არის სასამართლოს განსახილველად, გელა. მე არ გამიცემ ასე დავალება. თქვენი ხმარ არის? ჩემი ხმარი, მაგრამ ჩემი მე ასე დავალება არ გამიცია. მეც მოვისმინე. ძალიან კარგი თუ მოისმინე. კი ბატონო, გეთანხმოთ, დანარჩენს გავარკვევთ სასამართლოში. Და შევადგინე ადმინისტრაციული სამართალდამღოვრების ოქმი საარჩევნო კოდექსის 79 მუხლის საფუძველზე, რომელიც გადაეგზავნა სასამართლოს. სასამართლო იმსჯელებს ამ შემთხვევაში უკვე დააჯარიმებს თუ არა, ანუ გამოიყენებს თუ არა ჯარიმას თორნიკე წინწელაშვილის მიმართ. ნომერი 37 საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ხატია ბურდულაძე შეცვლილი იქნა. ის დანიშნული იყო პარტიიდან ქართული ოცნება და პარტიას არაუგიანე საარჩევნებამდე 15 დღისა შეუძლია თავისი მიერ დანიშნული კომისიის წევრი გამოიწვიოს, ანუ შეცვალოს. პარტიამ გამოიყენა ეს უფლება, შეცვალა კომისიის წევრი და ამიტომ იქნა თავმჯდომარე შეცვლილი, ანუ ის პარტიამ შეცვალა როგორც კომისიის წევრი. ეხლა კომისია იმშელებს და აირჩევს ახალ თავმჯდომარეს. მეორე თავმჯდომარეს გამოუცხადეთ ახლა მეტრ შტაბში. მეორე თავმჯდომარის შეცვლის შესახებ ინფორმაციას ამ ეტაპისთვის ვერ დავადასტურებ, რადგან ჩვენთან ჯერ არ შემოსულა შეცვლის შესახებ რაიმე ინფორმაცია წერილობით.